აი ქათმის ფილე დავადგი მოსახარშად და ეხლა ყავას ვსვალ და გავაკეთებ გოზინაყისთვის ნიგოზსაც დავჭრი. თხილიც მაქვს, მაგრამ ნიგოზით გავაკეთებ. დავჭრათ ეხლა ნიგოზი. ეს არის არ ვიცი რას ეძახიან, მაგრამ აი ძალიან ის როა რა. ძალიან რთული გასატეხი ნიგოზი როა, ხო იცით? შავი. აი ეგ ნიგოზია. ეს გამომატანა დედიკომ, რომ მოვდიოდი თბილისში მაშინ. ხო და ჩვენ სულ ამ ნიგოზით ვაკეთებთ ხოლმე გოზინახს სოფელში და იდეალურია, მშვენიერია. ხო და ეხლაც ამ ნიგოზით გავაკეთებ გოზინახს. დავჭრი და ამ თეფშზე დავყრი. არ ვიცი თქვენ როგორ აკეთებთ გოზინახს, მაგრამ ჩვენ ყოველთვის იმოშვებით რა. ჭრით ესე წვრილად. აი, ანუ თელთელად არ ვაკეთებთ რა. ჭრით ესე ნიგოზს და ესა რაც მთავარია ხალავთ. არ ვიცი თქვენ ხალავთ თუ არა. წესით რა თქმა უნდა ხალავთ, იმიტომ რომ რა ვიცი გოზინაყი ეგრე კეთდება. გოზინახს არ ამგონია ეხა 1000-ნაირი ის რო ხონდეს რეცეპტი და აი ესე დაჭრი ნიგოზს მოხალავ, მერე იმას იზავ რა ქვია თაფს მოადუღებ ტაფაზე, ცოტა შაქარსაც დავუმატებ და მერე მოხალულ ნიგოზს ჩაყრი თაფში. ეგ არის შენი გოზინაყი. გოზინაყი, რომელსაც ვაკეთებ 1 იანვარს. ეგეც შემეძლო, რომ სოფელში გამეკეთებია და წამომეღო, მაგრამ კარგით რა. როცა მინდა, მაშინ გავაკეთებ, რა პრობლემაა. ახალი წელია, რავი, 15 რიცხვამდე, ხო და რა პრობლემაა. დღეს ვაკეთებ გოზინახს. ეგ ჩემთვის არ არის პრობლემა. ესე მეძაბები ვარჩევდით ამ ნიგოზს სოფელში. მე ვტეხავდი, ბებია არჩევდა. ესე ხანდახან ძალიან არ მაქვს ხოლმე რაღაცის განწყობა, ნერვები და ხანდახან ძალიან მეზარება ხოლმე რაღაცეები. აი ახლაც მინდოდა გამეკეთებია, მაგრამ მეზარებოდა რაღაცნაირად და არ მქონდა დიდად სურვილი. მაგრამ ყავა დავლიე, ქართული საახალწლო ფილმი ჩავთებ და ეხლა ვაკეთებ გოზინახს. ზოგადად რაღაცას რო ვაკეთებ ხოლმე, YouTube-ში ჩავრთავ ვიდეოს და თან ვუყურებ და თან ვაკეთებ. ხო და ეხლა ვიდეო რო არ გადამეღო, როგორ შეიძლებოდა. და გამოვედი YouTube-დან და ჩავრთე ვიდეო. თქვენ რო არ გაგიზიაროთ, ისე არ შემიძლია. ეს ფილემაც დაიწყო დუღილი.
ცოტას მას ვიზავ კიდევ. გოზინაყი ბევრჯერ გამიკეთებია არასაახალწლო პერიოდშიც თქვენ რომ იცოდეთ. ნუ ეხლა დიდად არ მიყვარს, მაგრამ ხანდახან გოზინაყს ვაკეთებდი, იმიტომ რომ თაფლიდანი გოზი გქონდა ხოლმე ყოველთვის და მამა ჩემი მეტყოდა ხოლმე რა დროს გოზინაყიაო, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? კი ახალ წელთან ასოცირდება, მაგრამ გინდა და გააკეთე, რა პრობლემაა. მე თვითონაც გემრიელად ჭამდა ეგ არაფერი. ბავშვობაში მქონდა ესეთი ისა რა, ჩემები რო დაწვებოდნენ ხოლმე, ჩემთვის ესე სამზარეულო და საჭმელების კეთება ხო ძალიან მიყვარს. ეგ იყო ის პროფესია, რომელსაც მინდოდა გავყოლოდი. ხო და ესა აი ესე ყოველთვის ჩემები რო დაწვებოდნენ ხოლმე, ღამე მომინდებოდა რაღაცის გაკეთება და ჩემთვის პიტყმაობდი ხოლმე და ხან რას ვაკეთებდი და ხან რას ღამღამობით და აი ესეთი ჩვევა მქონდა. ჩვევა რა, უბრალოდ მიყვარდა ეს სიმშვიდეში, სიწყნარეში მარტო რო ვაკეთებდი საჭმელს. აი ესე დავჭერი თითქმის ერთი თებში მიგოზი. ეხლა მოვხალავ, ტაფაზე მოვხალავ, თაფლი გავსინჯე და ძალიან ტკბილია, მაგრამ შაქარს მაინც დავამატებ ცოტას. ამ მიგოზს აქვს თავისებური სპეციფიური გემო. მაგრამ რავი, ჩვენ სულ ამ მიგოზით ვაკეთებთ გოზინაყს და ჩვენიერი იდეალური გამოდის. ციოდა, მაგრამ ცალკე გათბობა მაქვს ჩართული. ცალკე ეს რო დუხს, თბება ოთახი. ეს კაბელი არის აქ, ნახეთ. გასთან არის პირდაპირ კაბელი. ხო და ყოველთვის ვარიდებ ხოლმე აქეთ ამ მხარეს არ ვანთებ ხოლმე ყოველთვის რომ ეს კაბელი არ იმასაქნას რა. ხო და ძალიან ცხელია ეხა და ცოტა ხანი ამას გავთიშავ, გოზინაყს გავაკეთებ და მერე ჩავთავ, თორე ეს კაბელი არის ძალიან საშიში აქ. წინა კამერა რა კარგად იღებს, თუ უკანა კამერა რა კარგად იღებს, ნეტა წინაც ეგრე იღებდეს. აი აქ მიდგას გათბობა. ის კაბელი არის მაციურის და ცოტა ხანი გამოვრთე მაციუარი, არაფერი არ უჭირს ახლა. კი ეს არის რა ქვია, გაძეძგილია მაციუარი, მაგრამ ცოტა ხანი არაფერი არ უჭირს და იდუღოს ამიმან რა ქვია ფილემ და მე გოზინაყს რო გავაკეთებ, აქედან მხარეს გადმოვდგა. ზოგადად ეგეთ რაღაცებს ძალიან ვუფრთხილდები, გაზია თუ კათბობა თუ რაც არის, ყველაფერს ვუფრთხილდები რა, იმიტომ რომ ძალიან საშიშია ესეთ პატარა იმაში რო ვარ ბინაში, ყოველთვის ვუფრთხილდები ეგეთ რაღაცებს, რომ ისე არ დავწვევი, რომ გაზი არ შევამოწმო, სიტყვაზე ჩართული ხო არ დამჩა და ეს კაბელებიც აქ რო არის გამოჩხერილი, მე ესეთი რაღაცა არ მინახავს. სახში შიგნით ეყენოს ეს რაღაცა და კაბელები ესე მოტიტულებული იყოს, ძალიან არ არის ჩემთვის მისაღები, მაგრამ რა გავაკეთო ამას ხოლმე ვერ შევცვლი, ვერ ვშველი. და რა ვიცი რა, უსაფრთხოდ ყოფნა ყოველთვის მნიშვნელოვანია, სიფრთხილე. დაბალ ცეცხლზე ჩავთავ მეორე მხარეს. დავდგავ ტაფას. და მოვხალავ მიგოზს.
თქვენ გეგონათ გოზინახს არ გავაკეთებდი? რას ამბობთ, როგორ არა? ახალ წელს რო გაამეკეთებინა 31 დეკემბერს აჯობებდა, მაგრამ 31-ში ჩამოვედი თუ არა, ეგრევე სამსახურში გავიქეცი და რა პრობლემაა, პირველში ვაკეთებ ესა გოზინახს. და აწეწილსაც რა თქმა უნდა და ვენეგრეთსაც. მე რაც მიყვარს იმას აუცილებლად გავაკეთებ. გამოვნახავ აუცილებლად მაგისთვის დროს. მოიხალა ნიგოზი. ეხლა გადმოვიტან თეფშზე და ესა თაფლს შევადგავ გაზზე. თქვენც რო დაინახოთ. ეს არის ძალიან კარგი რაღაცა ამ ტაფლისთვის. მარტივადაც არ ძნება და მეტალსაც არ აზიანებს. ესე გამოიყურება მოხალული ნიგოზი. ეს თაფლი ნახეთ როგორი სავსეა, იმდენად სავსეა რომ გავხსენი გადმოსულა კიდეც. ნახეთ ვაიმე როგორი სავსეა ბოლომდე და რა კარგი მე არ ვარ დიდად თაფლის მოყვარული, მაგრამ საოცარი სურნელი აქვს და საოცრად სუფთა და წმინდა თაფლია. როგორი სავსეა. გოზინაყი არაერთხელ გამიკეთებია და შემიძლია ვთქვა, რომ გოზინაყის გაკეთება ვიცი. ხო და ვნახოთ ახლა როგორი გამოვა. რადგანაც ნახეთ თაფლი დავასხით ცოტა. რო წამოდუხდება და ნიგოს დავაყრე, თუ სიტყვაზე დააკლდა თაფლი, ჯობია რომ მერე ჩავამატო. იმიტომ რომ ზედმეტი რო იყოს, ნიგოზი აღარ დამჩება. მოხალული და დაჭრილი გამზადებული აღარ მექნება რომ ნიგოზი დავამატო და ამიტომ ჯობია რომ თაფლი დააკლდეს ვიდრე ნიგოზი.
აი ნახეთ, ესე რომ ამოფუშფუშდება მთლიანი მასა, იმას ნიშნავს, რომ მზად არის და უნდა დავაყაროთ მალე მიგოზი. უბრალოდ ესე ერთი ხელით ხო ვერ იმას უზა, ვერ გავაკეთებ საქმეს და გადაღებითაც ახლოდან ვერ გადავიღებ, ანუ შორიდან უნდა გადავიღო. ხო და ეხლა უკვე მალე უნდა ჩავყარო მიგოზი. ეხლა ჩავყრი მიგოს. ესე კარგად მოურევ ახლა ამას. ნახეთ რა, როგორ შეიკრა მასა. მაგრამ ვფიქრობ, რომ ცოტა თაფლი უნდა დავამატო. ცოტა თაფლს დავამატებ. ძალიან მაღალ პარზე ყოფილა გაზი და ცოტა დაუკერი, თორე ძალიან გამუქდა ჩემი გოზინა. ცოტა დამეწვა მასობაში, უნდა დამეწია გაზზე. ცოტა დამეწვა. ოდნავ, ძალიან ოდნავ არ აუშავს. ირა, ეხლა გადმოვიტან დაფაზე. გადმოვიტანოთ ეხლა ჩემი გოზინა. ეხლა ამას წყლით დავასველებ ცოტათი, რომ არ მიიკრას მიგოზი და ფორმას მივცემ გოზინავს.
აი ესე ლამაზად გავაფრთხილე ჩემი გოზინაყი, რომელიც რო გაცივდება, დაიჭრება და იქნება უგემრიელესი. მე მგონი ცოტა ძალიან დავათხელე, მაგრამ არა, მშვენიერი სისქისაა. ნუ კუთხეებში უფრო სქელია კუთხეებში ვიდრე შუაში. მე ეს ისე დაიჭრება, რო გაცივდება ესე და იქნება უგემრიელესი გოზინაყი. საკმაოდ ბევრი გამოვიდა. ის ტაფა გავიტანე, თბილ წყალში დავალბე და ძალიან მარტივად მოძურა ის თაფლი, რაც იყო შერჩენილი ტაფაზე, იქცა იმასავით რა, შაქრით რო კეთდება, მამალოს თუ რაღაცას რო ეძახიან კამფეტები, ჩუპაჩუპსივით რაღაც რო კეთდება შაქრით, აი მაგას ხო წყალში ასხავენ წვეთს და ისე სინჯავენ, გაკეთდა თუ არა. ხო და ეგრე წყალში რო ჩავალბე ტაფა, ძალიან მარტივად მოძვრა ის თაფლის წვეთები. ხო და ჯერაც წყალში მოგვს დამბალი და მოკლედ ტაფა მარტივად გაირეცხება რა, იმიტომ რომ უკვე მომძვრალია ის მთავარი თაფლი. ეხა სანამ თბილია, აი ესე ვჭრი გოზინაყს, რომ მერე მარტივად აძვრეს. უკვე შვენივრად ისაქნა, გამაგრდა, ნახეთ, ჯერ არ არის ცივი, მაგრამ შვენივრად გამაგრდა.